მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბაშკი და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft Hardcore-ს მესამე ეპიზოდს, თუ არ ვცდები. ეხლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ აი ამ ქერში, როგორც დაგპირდით. იმედია ცოცხალია მოვალ და იქ რკინები, იქ რკინებია. იგი ზომბიცაა. და ოპა, აი იმ ისეთი შავი ქვები თუ იქნება, მაგაა დაიმონდები და ეხლა ძალიან უნდა გავემზადო. რაღაცეები უნდა გავაკეთო და რა უნდა ავიქაჩო საჭმელები გამოუწვა, რაღაცეები უნდა დავიძინო, ნახე ღამდება თუ თენდება. ეს იწვის მაინც. ეს რა პონტია რო იწვის? და ორი პარისკევი გაქვს დარჩენილი ბიცა. ჩამოვალ და მოგხედავ შენ. გავუჭამოთ ბიჭო. კაი, შევჭამოთ, ძალიან უნდა გავემზადო, რომ ცოცხალი ამოვდი, ანუ. ძალიან უნდა გავემზადო. გავამოთ ესენი, რომ მაინც რომ გავიდი და შემოვიდი ადგილი მქონდეს. დაგიბრუნდით მეგობრებო, გავემზადე უკვე როგორც ხედავთ, საჭმელი გამოუწვი და ეხა უნდა ჩავიდე ქეივში. აქ რკინები მაინც ავიღოთ, რომ რამე აბჯაი რო გაგვიფუჭდეს, გქონდეს. აი, დაიმონდებით უნდა ამოვიდე ამ ქეივიდან. ეტყობა რომ დაიმონდის სუნი მიცემს იმენა. უეჭველი დაიმონდებით უნდა ამოვიდე და იმედია მომავალში ენდერ დრაკონს მოვკლავ. რამდენი რკინა? 11 რკინა. ეხა იმის აღება მეზარება, მე ავიღებ და ჩავედით. აი ძალიან უნდა ვუფრთხილდეთ. აი ძალიან უნდა ვუფრთხილდეთ. მოვტეხოთ. ესენი. აი არ შემიძლია ძმა, მეშინია არ მოვკვდე. ღმერთო. სკელეტონი. მოკლავ. დიდი. უცებ ლაპის-ლაზული იქ მეგონა დაიმონდი. მოდი სკელეტონი. კალი. კალი. დაიმონდი არ არის ბიჭო? დაიმონდი აბა რა, აბა ხსენებაზე. რამდენია? ერთია. ეხავს. ხო, კიდე ეყავი და კიდეა. აბა რა, სამი მაქსიმუმ იყო. აღარ არის მეტი ხო რა. აღარ არის. კიდე უნდა და ერთი დაიმონდი გვინდა და ავალ ალბათ. აქ ლავა. უნდა ვფრთხილდე. გადავედით. აქედან იყო გზა, მაგრამ ისე ვამჯობინე მოსვლა. აქ დაიმონდი არ არის? არა. ლაპის-ლაზულები მინდა. ენჩანტს გავაკეთებ, როდესაც იქნება. და დავაენჩანტებ. დაიმონდი მინდა. კაი მეგობრებო, მოკლედ დაიმონდი ხო მაქვს ორი ცალი, 18 რკინა მაქვს, გოლდი მაქვს და ეხა უნდა გავთხარო და ვიპოვო დაიმონდი, აი ეს. დავიწყეთ რთხა. აუ. მეგობრებო, ვთხრიდი, ამოვედი აი გამოქვაბული შესაერთებლად, ანუ მაღლა ამოვედი და რას ხედავს? რას ხედავს ჩემი ლამაზი თვალები დაიმონდს? აბა რა, აი. არ მჯერა ძმაო. ავიდე, ვითომ? თუ იმაინერო ისევ. აი დავდგავ თორჩს. აი ვპოვო მეგობრებო დაიმონდი. გავაგრძელოთ აქ 9. ახ. იმედია კაი რაღაცას რამეს თუ მეგობრებო დაგიბორდებით. მოკლედ მეგობრებო, ვერაფერი და გავიდე ბაზაში. მე კიდე მოვალ და დავიწყებ გათხრას. ეხა უნდა ავიდე. ვიცი, აქ ხო არის გადაერთებული და ბარემ აქედან ავალ. იქ პოი და იმა. ზომბის ხმა ისმის მალფარი. იმენა ჩემს ქვემოდან რა. ავიდი რა. ხო, ნატუც. გადი კრიპერი. ზომბი. აა ზომბი. ავედით, ავედით. დღიშუქი. ვა, ხო ახლა ვაგიყოი და მეთქი ხა ჩავარდები, მოკვდები. ვა. მენა პარკურისტი ვარ. რკინა, ავიღოთ. ჩვენი სახლი. ეს მეგობრებო, ღუმელი წავიღე, რადგან საჭმელს გამომტკვრეს, ბოლომდე არ დაველოდე. მეც დაგვრჩა? არა. კაი, ხა ეს გამოვწოთ. კვალი არა. არა უშავს. სახლში მივარტყა თორჩები. ეს ესე და ეს ესე. კაი, ეხა ამოვიტანე 21 რკინა და 3 დაიმონდი და ვინელოდით ამ მომენტს. ოპა, დაიმონდის პიკეიქსი გვაქვს. ეხა დაიმონდის პიკეიქსი გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება 2 დაიმონდი. და ამ ეპიზოდში ეხა ძალიან უნდა გავრისკო, მეგობრებო. თქვენ არის რა უნდა ვუქნა, რომელიც ყველა რისკავს და ძალიან ბევრი მომკვდარ და ეგრე ჰარდკორში. აი ესე უნდა ჩავთხარო, უნდა ვთხარო და სანამ დაიმონდს არ ვყავი, არ უნდა გავჩერდე. და თუ ლავაში ხვდა და დავიწვი, იმედი არ შემხვდებათ. თუ და შემხვდა და დავიწვი, ჰარდკორს აღარ გადავიღებ არასდროს. აი არასდროს. და ეხა ეგ უნდა ვქნა. აი ჩავთხარეთ. თუ რამეს ვიპოვი დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დაგიბრუნდით. ისმის ბევრი ზომბის ხმა. აი ძალიან ახლოს არიან. ერთი ქვაც რო ჩავთხარო, ალბათ კეივში ვიქნები. ეხა ძალიან უნდა გავრისკო. უნდა ჩავიდე. აი აი აი. ვა, ღმერთო, ვა. ჩავიდეთ. ოპა, გადით თქვენი, გადით. ვახ. გადი. შენი. პიკეიქსი მიტყდება, რა ვქნა? კიდევ კაი რკინები წამოღებული მაქვს, ქვები მაქვს, ხები მაქვს. რამე დავკრაფტავ. ვაიმე გული როგორ მიცემს ტო. ეს რა იყო ძმა, ეს რა ჯოჯოხეთი გამოვიარე. რა ერთო. ეხა უნდა რა აბჯრიანი ისა ზომბი. აი მას მთლად უნდა ვიყო. არ გამომედოს თორე დამერხევა. კინაღავ გავედი რაღაც. ატხდი მალე ძმა. ხა ქონდა ჩავიდე. წავედით. ოპა. დაიმონდი არ გაქვთ ბიჭო, რა იყოთ, ჰა? რა დებილობა ქერია რა. ვაა! შენი ზომბი და გამანებით თავი ძმა. დაიმონდი. ეხლა მოკლე. აი რა ვინ უნდა ვაიმე. არა ბრატ, ვინ უნდა მოკლდეს აქ მეფე მაინკრაფტის ლეო არ მეფე ვარ მაინკრაფტის იმენა. აუ, აქ რამდენები ხართ ბიჭო? აქ რამდენები ხართ? მიდი, შეუტიე, იმენა ძმა ხარ. ძმა ხარ. რამდენი სკელეტ? ღმერთს ვიცავ არ. გამოვასწარი ჩემი თორსილი ვარ აქ. ღმერთსად გადავში. ახ, რა გამოიარე ეს ძმა, მიტყდება პიკეიქს გავაკეთე. ვახ. ჩემი. თორჩი. მალე. ფაქტი არ მაქვს არა. ვახ, პიკეიქს გავაკეთო ძმა ახალი. არ შემილია ძმა, ესე არ შემილია. მქონია ჯოხები. მქონია ჯოხები, ტყვილა და არა უშორს. ჯერ ძველს ხელმძღვანელი. რო რამე უნდა გამოვიქცე და უნდა მოვიდე ამ ადგილას. რო What the heck? იქ დაიმონდები. აქ დაიმონდები. ჩემი, ეხა გავგიჟდები, ბრატ. ეხა ოღონდ არ მოკვდე, დაიმონდი რომც ვერ ვიშოვო, ოღონდ არ მოკვდე. კინაშონი მაქვს, მაგრამ მიჩევნია რომ არ მოკვდე. ეხა ლავა უნდა ამოვქოლო ესე. ლავა არ დამისხას თავზე. გავაფრენ. აქ ხო არა. ოპა, რამდენი დაიმონდი? ჰოჰო! აბა რა, კიდეო. რამდენი? 6 დაიმონდი, კაი. მოკლედ მეგობრებო, ეხა იცი რას ვძამ? კაროჩე, ლავა ფული მინდა. იქით უნდა გავიდე მოკლა, ის დაიმონდებიც ავიღო და უნდა მოვიგოდო. ეხა უნდა ავაშენო ყველაზე დიდი ჯოჯოხეთი. ვინმე ის არის თუ მომხვდა, ჩათვალეთ რომ ჰარდკორის ეპიზოდები აღარ გამოვა. ის არის ერთი, ის არის რომ მომხვდეს. არა ბრატ, აი ძალიან ბედიანი ვარ. ამოვხოლოთ ეხა ისა, ვინმე არ გამატყას ის არის მართლა. რამდენია? აქედან თუ ვინმე გავარტყა ვერ გადავარდები, იქიდან თუ გამარტყა ვერ გადავარდები. კაია, რამდენი ხართ? აი სილამაზე. რა? რამდენია ღმერთო? 13 დაიმონდი. ავედი, წავედი ძმა, ლავა ფულისიც. ან ლავა ფული მინდა ე. წავალ რა. აი იქ წავალ, ჩემი გადაშენებული რო არის, მგონია რომ ეგრევე სახლში მინდე, თორე რო ავთხარო ეხა მე. რო ავთხარო ჩემი სახლი უნდა ვეძებო და სადღაც იქ იქნება რა ვიცი ძმა, სადღაც მე ვიქნები სადღაც მინდორველში და ის ჩემი სახლი იქნება სადღაც 500-600 მეტრში და მე უნდა ვიარო და ვიარო. აი იქ რო ვიყავი, იქ დაიმონდი რო იყო. ვა. ვა! სად გადავრჩი ღმერთ პიცა ვარ ძმა. აი ხა მართლა ბედიანი ვარ ძმა, სად გადავრჩი? პროსტა ჩემი ამოშენებული სად იყო? არა უნდა ავთხარო მაღლატო. სანამ ჩემს სახლს უპოვენ, მე ხედა. არა ძმა, სად გადაურჩით? აი, არ მჯერა ძმა. ოხ, ჩემი. აი. გული ძმა. ის არის რომ გამარტყან სკელეტონის ხმა რომ გავიგონე, უკვე ხმას აღარ ვიღებდი, მეთქი ეხა უნდა გავექცე რამენაირად, რომ გავიდე და ავიდე და რომ გამარტყა კინაღავლავაში ჩავარდი ძმა. აი მე ჩემი ძმა. ჩემი. ავიდეთ, აუხ. ახ, რა ბედიანი ვარ. ოპა, ავიდით, ავიდით. ავიდით. ესე მარტივად? ჩემ სახლთან ყოფილი ვარ ძმა. ჩემ სახლთან ყოფილი ვარ. აქ რო ჩამეთხარა, სად იყო მაინც, სად დავკარგე? რო ჩამეთხარა, შევდოდი გეივში, აი ჩემი სახლი. უცებ ამოვედი რა. ფულ ლავა ეხა რომ მეძება. ფულ ლავა იქნებოდა სადღაც ძალიან შორს. ხო და მე რჩინა რომ ეხა ამოსულიყავ და ალბათ შემდეგ ეპიზოდისთვის მომეწონა ფულ ლავა. კაი. ოხ, დიამონტები მოვიტანე ღმერთს. ორ წამს. ეხა მე ეს გავაკეთე. 5 დაიმონტი რჩება. ოპა, გავაკეთე არ ცვლილებება. გავაკეთებ და ფულ ოპა. დაიმონტი. აუ, ჩესტი მინდა, ჩესტი რა, ჩესტი რა. აბა რა. აი ჯერ დაიმონდის იმას არ გამოვიყენე, მე არ გამიყრის. აი მე გამოვიყენებ უკვე რომ გამიყრის. დაანდაბლებული რაღაც. ამას გავიკეთებ და ყველაფერი გავუსაწყობ. და მე გადავამოწმე და რა გავაკეთებ უბრალოდ ხმას და გადავამოწმე. ესე და მოკლედ მეგობრებო, დღეს ჩვენ აქ დავასრულებთ ეპიზოდს და ლაიქეთ, გამომიწერეთ. 13 დაიმონდი ვიშოვე. ასევე მაქვს დაიმონდის ხმალი, დაიმონდის ნაჯახი წერა აქვს, დაიმონდის ჩესტპლეითი და მოკლედ დავიქაჩე რა და თუ მოგწონთ დამილაიქით, გამომიწერეთ. ეხა აბა ჰე, აბა ჰო, ბაბაი!